საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჩვენს გაკვეთილებს ბიოლოგიაში და დღევანდელი ჩვენი თემა ისევ საჭმლის მომნელებელი სისტემაა. წინა მოცადინეობაზე ჩვენ განვიხილეთ საჭმლის მონელება 12 გოჯა ნაწლავში და აღნიშნეთ, რომ თავად 12 გოჯა ნაწლავის კედლებში არ არის ისეთი ჯირკვლოვანი უჯრედები, რომლებიც საჭმლის მომნელებელ წვენებს გამოყოფენ. ამაში 12 გოჯა ნაწლავს ეხმარებოდა პანკრეასიდან ჩამომავალ საძინარში არსებული წვენი, რომელიც შეიცავდა და შეიცავს როგორც ცილების, ისე ცხიმების, ნახშირწყლების და ნუკლეინის მჟავების დამშლელ ფერმენტებს. აღნიშნეთ აგრეთვე ისიც, რომ 12 გოჯა ნაწლავშივე იხსნება ნაღვლის საძინარი, რომლიდანაც გამოიყოფა ნაღვლის წვენი და ეს ნაღვლის წვენი ეხმარება ორგანიზმს იმაში, რომ მოახდინოს ცხიმების ემულგირება, პანკრეასის ფერმენტების გააქტივება, განსაკუთრებით ლიპაზის გააქტივება, ეხმარება იმაში, რომ დაიცვას ორგანიზმის სხვადასხვა მიკრობისაგან, რადგან ამ ნაღვლის ბაქტერიციდული ფუნქციაც აქვს. და აღნიშნეთ ისიც, რომ საბოლოო ჯამში 12 გოჯა ნაწლავში არის ტუტე არე. ახლა მოდი განვიხილოთ შემდეგი ეტაპი საჭმლის მომნელებელი სისტემის, ეს არის წვრილი ნაწლავი და რა პროცესები მიმდინარეობს წვრილ ნაწლავში. თითქმის სანახევროდ გადამუშავებული საკვები 12 გოჯა ნაწლავის კედლებში არსებული კუნთოვანი უჯრედების შეკუმშვის ხარჯზე გადადის წვრილ ნაწლავში. წვრილი ნაწლავის კედლებიც, ისევე როგორც საჭმლის მომნელებელი სისტემის ყველა ნაწილის კედელი სამშრიანია, მასაც გარედან აქვს შემაერთებელ ქსოვილოვანი გარსი, შემდეგ მოდის კუნთოვანი შრე და შემდეგ მოდის შიგნით და ლორწოვანი კედელი. წვრილ ნაწლავში საჭმლის მომნელებელი ფერმენტები თავად წვრილ ნაწლავშივე აქ არსებულ ჯირკვლებშივე წარმოიქმნება, მაგრამ ერთი თავისებურებაა: წვრილ ნაწლავში მიმდინარეობს კედლის მიერი მონელება. როგორც ხედავთ, წვრილი ნაწლავის შიგნითა კედელი ძალიან უცნაური აღნაგობის არის. აქ არის უჯრედები, რომელსაც აქვს გამონაზარდები, მას უწოდებთ ჩვენ მიკროხავებს, და თავად ამ მიკროხავებზე კიდევ რაღაცა პატარა გამონაზარდები აღინიშნება. ეს ერთგვარი შემბუებლობაა იმისათვის, რომ წვრილ ნაწლავში საკვებთან, ან ქიმუსთან უბრალოდ, ან უკვე სანახევროდ გადამუშავებულ საკვებთან შემხები ზედაპირი გაიზარდოს. წინააღმდეგ შემთხვევაში მონელება ეფექტური არ იქნებოდა. შემხების ზედაპირის გაზრდით თავად წვრილი ნაწლავის ჯირკვლოვან უჯრედებში წარმოქმნილი საჭმლის მომნელებელი წვენი, რომელიც ამ უჯრედების კვდომის შედეგად თავად კედელზე ლაგდება და მოქმედებს შემდეგ ამ საკვებზე, უშუალოდ ეხება საკვებს. და რაც მთავარია, ძალიან დიდია აქ შემხების ზედაპირის ფართობი. საბოლოო ჯამში ის საკვები პროდუქტები, რომლებიც შემდგომ დასვლას საჭიროებენ, კიდევ უფრო ეფექტურად იშლება ისეთ დონემდე, რომ ის შემდეგ შეწოვისათვის იყოს მზად. შეწოვა, ეს არის რთული ბიოლოგიური პროცესების ერთობლიობა, როდესაც მაღალმოლეკულური კვების პროდუქტები იშლება შესათვისებელ დონემდე, ორგანიზმისთვის შესათვისებელ დონემდე. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ თუ კი საკვები არ დაიშალა, იგი ვერ გაივლის ამ მემბრანულ ბარიერს და ვერ მოხვდება საბოლოო ჯამში სისხლის მიმოქცევის სისტემაში, რომ სისხლმა შეძლოს მათი მიტანა თითოეულ უჯრედამდე ჩვენს სხეულში. ამისათვის უნიკალურადაა მოწყობილი ეს მიკროხაოები. როგორც ხედავთ, მიკროხაოს შიგნით შედის ლიმფური კაპილარი, სისხლის კაპილარი, აქ არის ნერვული დაბოლოებებიც. გარდა ამისა, ამ ხაოს ძირში მოთავსებული არის პატარა კუნთოვანი უჯრედები, რომლებიც უზრუნველყოფს მათ შევიწროვებას ან გაფართოვებას. ფაქტიურად, აქ ისეთივე სისტემა მოქმედებს, როგორც პიპეტში, როდესაც თქვენ ცხვირიც თქვა გიჭირთ და ცხვირში გნებავთ რამე ჩაიწვეთოთ. თუ შეგიმჩნევიათ, რაღაცა ხანი პიპეტის ბოლოს ხელს მოუჭერთ, გამოტუბავთ პიპეტიდან ჰაერს და შემდეგ იქ იქმნება ვაკუუმი სივრცე, რომ ცხვირის გასახსნელი სითხე ადვილად შევიდეს. თითქმის მსგავსი მექანიზმი მოქმედებს წვრილი ნაწლავის ხაოებში. ანუ კუნთოვანი უჯრედები ამ ხაოს ირგვლივ შეიკუმშება, გამოიტუმბება ამ კაპილარებში თუ კი რამ არის, შეიქმნება გარკვეული ვაკუუმი სივრცე და შემდეგ, როდესაც ხდება გაფართოვება ამ ხაოს სანათურის, უკვე დიფუზიით, კონცენტრაციული გრადიენტით, ეს სიტყვა თქვენთვის უცხო არ უნდა იყოს ქიმიის კურსიდან, საკვები ნივთიერებები ნაწლავის სანათურიდან გადმოდის სისხლში.
რადგან მათი კონცენტრაცია სისხლში ამ შემთხვევაში გაცილებით უფრო მცირეა, ამიტომ დიფუზიით საკვები მაღალი კონცენტრაციის არიდან გადადის დაბალი კონცენტრაციის არეში, ანუ წვრილი ნაწლავის შემთხვევაში, წვრილი ნაწლავის სანათურიდან სისხლძარღვებში და ლიმფურ კაპილარებში. რატომ უსვამთ ხას ლიმფურ კაპილარებს? ლიმფურ კაპილარებში პირველად გადადის აუცილებლად ცხიმის ცვლის პროდუქტები. ამიტომ თქვენ როდესაც საკვებს მიირთმევთ, გარკვეული ხნის შემდეგ ლიმფა ხდება თეთრი, იმიტომ რომ ცხიმის დაშლის პროდუქტები პირველად ზუსტად გადადის აქ. მართალია შემდეგ ლიმფური სადინარების საშუალებით, რომელთა შესახებაც ჩვენ უკვე გულ-სისხლძარღვთა სისტემის განხილვისას ვისაუბრეთ, ერთვის ღრუბენების გზით კვლავ სისხლის მიმოქცევის სისტემას, მაგრამ მანამდე ის აუცილებლად ხდება ლიმფაში და ამას უწოდებენ რძის წვენს. რაც შეეხება საკვები პროდუქტების დანარჩენ ნაწილს, როგორიც არის ცილების დაშლის შედეგად წარმოქმნილი ამინომჟავები, ნახშირწყლების დაშლის შედეგად წარმოქმნილი მონოსაქარიდები და უფრო იგივე გლუკოზა, ფრუქტოზა, ამავე დროს ნუკლეინის მჟავების დაშლის შედეგად წარმოქმნილი ნუკლეოტიდებიც შეიწოვება პირდაპირ სისხლში. ასევე სისხლში შეიწოვება პირდაპირ წყალი და მინერალური მარილები. თუ გახსოვთ, მე გითხარით, რომ წყლისა და ალკოჰოლის შეწოვა კუჭიდან უკვე იწყება. სწორედ ამიტომ არის, რომ სუფრაზე როდესაც დასხდებით და დაიწყებთ ღვინის დალევას, კარხასიაზე უმალვეთგებით, რადგან კუჭიდან უცებ გაწოვილი ალკოჰოლი ასევე უცებ მოქმედებს თქვენს თავის ტვინზე. ოღონდ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, დოზას ნუ გადააჭარბებთ. რაც შეეხება ზოგადად ამ შეწოვის პროცესების თავისებურებას, შეწოვისათვის ის, რომ ეფექტურად განხორციელდეს, აუცილებელია, რომ საკვები იყოს უკვე შესათვისებელ დონემდე დაშლილი, იმ გარემოში, სადაც უნდა მოხდეს შეწოვა, შემხების ზედაპირი იყოს დიდი და საკვები იქ დიდხანს ჩერდებოდეს. ყველა ამ მოთხოვნას ყველაზე კარგად აკმაყოფილებს სწორედ წვრილი ნაწლავი. პირის ღრუში ჩვენ ვთქვით, რომ იწყებოდა ნახშირწყლების დაშლა. ისინი ჯერ ისეთ დონეზე არ არიან დაშლილები, რომ მოხდეს მათი გაწოვა. და საერთოდ პირის ღრუშიც გაწოვა რაიმე ნივთიერებების ასე იოლად არ ხდება. ეს მხოლოდ ზოგიერთ პრეპარატს ან წამალს ეხება. რაც შეეხება კუჭს, კუჭში არ არის ასევეჯერ ცხიმები და ცილები ისეთ დონემდე დაშლილი, რომ მოხდეს მათი გაწოვა. მაგრამ წყალი და ალკოჰოლი, ასევე წყალთან ერთად მინერალური მარილებიც შეიძლება კუჭიდანვე გაიწოვოს. 12 გოჯა ნაწლავში შემხები ზედაპირის ფართობიც არ არის დიდი და არც საკვები ჩერდება დიდხანს, მიუხედავად იმისა, რომ პანკრეასის წვენის წყალობით საკვები აქ საკმაოდ კარგად არის უკვე დაშლილი. რაც შეეხება წვრილ ნაწლავს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აქ საკვები დიდხანს ჩერდება, შემხები ზედაპირის ფართობი დიდია და საკვები უკვე დაშლილია შესათვისებელ დონემდე. საბოლოო ჯამში შეწოვა საკმაოდ ეფექტურად ხორციელდება და კვების პროდუქტები ხვდება ჩვენს სხეულში. თუ რაღაც მიზეზის გამო შეწოვის პროცესი დაირღვა, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ადამიანს განუვითარდება კვებასთან დაკავშირებული დაავადებები, რომელთა შესახებაც ჩვენ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. რაც შეეხება შემდგომ ეტაპს, ეს უკვე არის მსხვილი ნაწლავი, სადაც მომნელებელი ფერმენტები, როგორც ასეთი, არ წარმოიქმნება, მაგრამ მსხვილ ნაწლავში ბინადრობენ ბაქტერიები, ეგრეთ წოდებული კეთილი ბაქტერიები, რადგან ისინი გვეხმარებიან მავნე ბაქტერიებისაგან თავდაცვაში, გვეხმარებიან ამავე დროს ზოგიერთი ვიტამინების წარმოქმნაში. ამიტომ ასეთი კატეგორიის ვიტამინების ნაკლებობა, თუ ძალიან დიდი დოზით ანტიბიოტიკი არ მიიღო ადამიანმა, ნამდვილად არ განუვითარდება. ერთ-ერთი მათგანი სწორედ B6 ვიტამინია, რომლის შესახებაც ჩვენ მოგვიანებით ვისაუბრებთ ასევე. მსხვილ ნაწლავში არის ისეთი ბაქტერიები, რომლებიც იწვევს აი ამ დარჩენილი ქიმუსის რაღაც გადამუშავებული საკვების, რომელიც ორგანიზმმა არ მიიღო და არ შეითვისა, აი აქ არსებული გარკვეული ნივთიერებების, როგორიც არის ნახშირწყლები და ცილის ცვლის პროდუქტები, მათი ლპობა და დუღილი. ანუ ხდება ცილების ლპობა და ნახშირწყლების დუღილი. რა თქმა უნდა, ყველა ამ პროცესს ახლავს გარკვეული ნივთიერებების წარმოქმნა, რომელთა დასახელებითაც მე თაბრუს ამჯერად არ დაგახვევთ, რადგან ვიცი, ქიმიაში ჯერამდენი არ გისწავლიათ. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ცილების გარდაქმნის შედეგად აქ საკმაოდ ტოქსიკური ნივთიერებები წარმოიქმნება, როგორიც არის დაუშვათ ინდოლის, კატოლი, ფენოლი, და თუ არ მოხდა ამ ნივთიერებების განეიტრალება ღვიძლში, რომლის შესახებაც ჩვენ წინა მეცადინეობაზე ვისაუბრეთ, ადამიანის სიცოცხლეს სერიოზული საფრთხე დაემუქრება. გარდა ამისა, აქ არის ისეთი ბაქტერიები, რომლებიც ცელულოზის გარდაქმნაში გვეხმარებიან. ცელულოზის დამუშავება
საწმლის მომნელებელი ტრაქტის სხვა განყოფილებაში უბრალოდ შეუძლებელია. ამიტომ სწორედ ამ ბაქტერიების საშუალებით მიმდინარეობს დუღილის პროცესი და გარკვეულწილად ამ დარჩენი ნახშირწყლების გადამუშავება. რაც შეეხება წყალს და მინერალურ მარილებს, მათი შეთვისება სხვილი ნაწლავიდან საკმაოდ ეფექტურად ხდება. დანარჩენ ეტაპებზე და საჭმლის მომნელებელ სისტემასთან დაკავშირებულ ზოგიერთ პათოლოგიაზე ჩვენ შემდეგ მეცადინეობაზე ვისაუბრებთ. ამჯერად ამით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.